Downtown-ი ექსტრემალური ველოსპორტის ერთ-ერთი სახეობაა. Უფრო მარტივად რომ მოხსნათ, ის ქალაქში ველოსიპედით დაშვებას ნიშნავს. Თბილისში Downtown-ი სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება და სხვადასხვა შეჯიბრიც არაერთხელ ჩატარებულა. Ალბათ სწორედ ამას უკავშირდება ის, რომ ამჯერად Downhiller-ებმა მთაწმინდის პარკში გადაწყვიტეს შეკრება. მთაწმინდის პარკში ტარდება მეორედ. ჩატარებულა კიდევ სხვა ადგილებში კიბეებზე. გამოდის სულ უფრო მეტი და მეტი ხალხია, ისე აღარ არის რომ 4 წლის წინ იყო 3 ადამიანი, რომელიც გამოდიოდა. დღეს გამოდის უკვე 14 ადამიანი, იმედია შემდეგ წელსაც მეტი იქნება. რასაც საკმაოდ კარგად არის მოწყობილი. სანდრო მოსულიშვილი ცოტა ზემოთ აჩუროს, საერთოდ ვეღარ მოაწესებს. შეჯიბრი ტრადიციულად დაგვიანებით დაიწყო. ექსტრემალური სპორტის მოყვარულებს 700 მეტრი რაც შეიძლება სწრაფად უნდა დაეფარათ. ქართველი ველომოყვარულების გარდა სპორტულ ღონისძიებაში უცხოელი მოყვარულებიც იღებდნენ მონაწილეობას. ეს არის პირველი ივენთი, რომელშიც მონაწილეობა მივიღე, მაგრამ ვფიქრობ, რომ შემდეგშიც აქ ვიქნები და უკეთესად წარმოვაჩენ თავს. გამარჯვებული სამეული, რომელმაც საუკეთესო დრო აჩვენა, შეჯიბრის ორგანიზატორებმა სიმბოლური ფულადი პრიზებით 100-დან 300 ლარამდე დააჯილდოვეს. ესეთ ივენთებში მიმიღია ორჯერ მონაწილეობა, ორივეჯერ პირველი ადგილი ავიღე, შემდეგში ალბათ იქნება და ისე მივიღე მონაწილეობას და რავი, ძალიან მიხარია რომ მოვიქე. Downtown-ი ექსტრემალური ველოსპორტის ერთ-ერთი სახეობაა, მაგრამ შეჯიბრმა ყოველგვარი დაზიანების გარეშე ჩაიარა. სპეციალურად მობილიზებული სასწრაფო დახმარების მანქანა საბედნიეროდ არავის დასჭირვებია.